მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მთავარს თორმეტზე მიშა სესიაშვილთან ერთად. Თავდაცვის მინისტრის პირველი კომენტარი დავით ხიდაშელის თემაზე. ნირა ყიჩიქოვანი განმარტავს, თუ რა დოკუმენტებზე ჰქონდა ცდომა რუსეთის უმაღლეს ეშელონებთან მჭიდრო კავშირების მქონე ბიზნესმენს. მინისტრი ამტკიცებს, რომ დაშვება საიდუმლო შინაარსის დოკუმენტებთან ხიდაშელს არ ჰქონია. ხიდაშელის სკანდალზე პირველ კომენტარს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ყობახიძეც აკეთებს. შეგახსენეთ, მთავარი არხის მიერ გასაჯაროებული დოკუმენტებით გაირკვა, რომ რუსეთიდან დაბრუნებული ბიზნესმენი ევტუშენკოვთან და ივანიშვილთან მჭიდრო კავშირების მქონე დავით ხიდაშელი ორი წლის განმავლობაში თავდაცვის მინისტრის მრჩევლად მუშაობდა, მათ შორის იმ პერიოდშიც, როცა ის რუსეთთან კავშირების გამო უკრაინის მიერ დასანქცირებული იყო. Tatia Cocunavam dau sua șekitxebi tavdatsvis ministrsa da premier ministrs sul tsotaxanshi is pirdapir etershi chagorteba. Tatia gismet rogoria mati axsna ganmartebebi temaze. Dacă თავდაცვის ministru რამდენიმე წუთის წინ თავარახთან გააკეთა პირველი კომენტარი პრორუსი ბიზნესმენის თავდაცვის სამინისტროში საქმიანობასთან დაკავშირებით და პრინციპში ირაკლი ჩიქოვანი იმაზე მეც არ ამბობს, ვიდრე ჩვენ ნახეთ ეს თავდაცვის სამინისტროს გავრცელებულ განცხადებაში რამდენიმე დღის წინ, ჩიქოვანი ამბობს, რომ მას საიდუმლო ინფორმაციაზე დაშვება არ ჰქონდა, თუმცა ბუნებრივია ამის მიღმა კიდევ ძალიან ბევრი კითხვა არსებობს, რაში ჭირდებოდა ფორმალური თანამდებობა ხიდაშელს თავდაცვის სამინისტროში, რომელიც ჩვენ ქვეყნისთვის მართლაც სტრატეგიული სამინისტროა, ის არის ევტუშენკოვის მარჯვენა ხელი, სანქცირებული რუსი ოლიგარქის და ბუნებრივია ეს აჩენს ძალიან ბევრ კითხვის ნიშანს, ასევე იღებდა თუ არა რაიმე მოლაპარაკებებში დავით ხიდაშელი მონაწილეობას, თუმცა დღეს თავდაცვის მინისტრი იმაზე მეც არ ამბობს, ვიდრე როგორც გითხარით ეს სამინისტროს განცხადებაში იყო ნათქვამი და მაგალითად ჩვენ ვკითხეთ მას, ჰქონდა თუ არა კომუნიკაცია მის წინამორბედებთან, რაში სჭირდებოდათ მაგალითად ჯუანშერ ბურჭულაძეს და ირაკლი ღარიბაშვილს 4 წლის განმავლობაში ხიდაშელის რჩევები და ზოგადად რა რჩევებს აძლევდა, ესეც საინტერესოა პრორუსი ბიზნესმენი, თუმცა ირაკლი ჩიქოვანი მეც არაფერს ამბობს. ასევე დღეს ჩვენ ჰქონდა საშუალება გავსაუბრებოდით პრემიერ-მინისტრ ირაკლი ყობახიძეს. ყობახიძე არ ფიქრობს, რომ დავით ხიდაშელი არის პრორუსი ბიზნესმენი, თუმცა აქვე ამბობს იმას, რომ კონსულტაციები ამ საკითხთან დაკავშირებით იყო და ირაკლი ჩიქოვანმა არ ჩათვალა საჭიროთ, რომ დავით ხიდაშელი მისი მრჩეველი ყოფილიყო. Am ცნობილი ამას დაშვება საიდუმლო ინფორმაციასთან არ ქონია. მაშინ რა დოკუმენტებზე ქონდა? სხვას ვერ გეტყვით მე ხაღად, რაც მე ვარ თავდაცვის მინისტრის არ არის შემჩნევა. კი, ეს გასაგებია 9 თებერვლიდან ის აღარ იკავებს ამ თანამდებობას. 4 წელი იყო ის მრჩეველი. Რა ფუნქციური დატვირთვა ქონდა? მე არ ვიცი, ვერ გეტყვით. თანამდებობა რაში ჭირდებოდა დავით ხიდაშელს? Რა დატვირთვა ქონდა მაგასთან დაკავშირებით? მე ვერ გეტყვით. გაეცანით მის წარსულ საქმიანობას 4 წელს განა. Მე გეტყვით იმას, რომ მას შემდეგ რაც მე ვარ თავდაცვის მინისტრი, ის არ არის თავდაცვის მინისტრის მრჩეველი დანარჩენი. Რა გითხრათ, რა საქმიანობით ხო? ფიქრობთ, აი პრორუსი ბიზნესმენი მრჩევლად თავდაცვის სამინისტროში რამდენად პრობლემური იყო? იმიტომ რომ ჩვენ ვნახეთ, რომ 9 თებერვლიდან ის თქმენაც მოხვედით სამინისტროში აღარ იქნება. ერთი რამე რაც შემიძლია გითხრათ, ძალიან მარტივად და კიდევ ერთხელ გავიმეორებ. მას შემდეგ რაც მე ვარ თავდაცვის მინისტრი, მას ადმინისტრაციული ხელშეკრულება არ გაგრძელებია და ის არ არის თავდაცვის მინისტრის მრჩეველი. მანამდე რაც ხდებოდა მაგ საკითხთან დაკავშირებით, მე დამატებითი ინფორმაცია არ მაქვს. მადლობა. მადლობა. მართლა ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ 4 წელი იყო რა მოლაპარაკებებში იღებდა მონაწილეობას. ჩვენს წინაშე გევარ, ჩვენს წინაშე ვაკეთებ კომენტარს, სულ ყოფილად გაძლევთ ინფორმაციას, თქვენ კიდევ ვცდილობთ რაღაცა დამატებით. სხვა მეტი კომენტარის გაკეთება მე ამ საკითხთან დაკავშირებით არ შემიძლია, რაც გითხარით იმის გარდა. მადლობა. დაკავშირებით მოლაპარაკებებში იღებდა მონაწილეობას. მე ვერ გეტყვით მის საქმიანობასთან დაკავშირებით საერთოდ ზოგადად. კითხები არ ქონია თქვენ წინამორბედებთან ამ საკითხზე? თქვენ შეგიძლიათ დასვათ ჟურნალისტები ხართ. Მე როგორც ვიცი, ამასთან დაკავშირებით თავდაცვის სამინისტრომ გაარცოლა თავად ინფორმაცია. აქ ძალიან კაფიოდ ეწერა თავდაცვის სამინისტროს მიერ გასავრცელებელ ტექსტში, რაც მე ნანახი მაქვს, რომ არავითარ ინფორმაციაზე, მეტ-მეტ საიდუმლო ინფორმაციაზე ცდომა არ ქონია დავით ხიდაშელს. რაც შეეხება ჩვენს გადაწყვეტილებას, ჩვენ ვართ პასუხისმგებელი საკუთარ გადაწყვეტილებებზე. ნუ საბოლოო ჯამში გვქონდა მშელობა ამ თემასთან დაკავშირებით და იყო გარკვეული შრომითი, ასე ვთქვათ, ურთიერთობა, რომელიც შეწყდა თებერვლიდან. ეს არის 4 წელი ამას აკეთებდა სამინისტროში ბატონო ირაკლი. ის არის კრემთან დაახლოებული ბიზნესმენი ბატონო ირაკლი. მე არ ვიცი, მე აქ საუბარი ყო იმასე, რომ ეს ადამიანი დაახლოებული არის ევტუშენკოვთან, რომელიც არის ბაიდენის ოჯახთან დაახლოებული პირი. პრორუსი ბიზნესმენი თავდაცვის სამინისტროში რომ იყო 4 წელი. კითხვები ჰქონდათ თქვენ წინამორბედებთან, მათ შორის ირაკლი ღარიბაშვილთან თუ ჰქონდათ ეს? იყო თუ რა იყო, მაგრამ კიდევ გამიმეორებ. ეს ადამიანი დაკავშირებული ევტუშენკოვთან, რომელიც არის ამერიკულ პოლიტიკურ მაშინ რატო გა
გაუშვით? Პრობლემა თუ არ იყო, რატომ გაუშვით? თავდაცვის მინისტრმა ვერ დაინახა იმის საჭიროება, რომ მას გაეგრძელებინა. 4 წელი რა საჭიროება იყო? არ მქონია ამაზე ინფორმაცია და შესამჩნევი განაცხადება, რომ რამე არსებითი შინაარსობრივი კომენტარი გითხრათ ამაზე. ხომ იცნობთ მას, კარგად იცით ვინ არის? ცნობ, არ მაქვს ინფორმაცია. არ მაქვს ინფორმაცია მის საქმიანობასთან დაკავშირებით, თუმცა ეს ინფორმაცია არის გახსნილი მიოსალმებით, რომ თავდაცვის სამინისტრომ დროულად უპასუხა კითხვებს, რომელიც იყო დასმული, შეგვიძლია შემდეგ კითხვების დააზუსტოს. Პროვინციის ბიზნესმენი თავდაცვის მინისტრის მრჩევლად, პრობლემა არის თუ არა? Პროვინციის ბიზნესმენი თუ შეგვიძლია მიხარით? Რა, პროვინციის ბიზნესმენი თავდაცვის დიპასუხეთ ამაზე. Თავარ მარხმა ჯერ კიდევ რამდენიმე დღის წინ მოიპოვა სკანდალური დოკუმენტი, რის მიხედვითაც გაირკვა ის, რომ კრემლის კადრი, პრორუსი ბიზნესმენი დავით ხიდაშელი 4 წლის განმავლობაში თავდაცვის სამინისტროში, ქვეყნისთვის ერთ-ერთ სტრატეგიულ სამინისტროში იკავებდა მინისტრის მრჩევლის თანამდებობას. ჩვენ ამის შემდეგ ბუნებრივია ვეცადეთ გაგვერკვია თავდაცვის ყოფილ მინისტრებთან ეს ინფორმაცია. ჯუანშერ გურჯულაძემ დაგვიდასტურა ეს ინფორმაცია და თქვა, რომ მხოლოდ რამდენიმე ჯერ მიიღო რჩევა დავით ხიდაშელისგან, თუმცა ბუნებრივია კეთილგან წყობილი ბიზნესმენისგან რჩევას ოფიციალური თანამდებობა არ ჭირდება. შესაბამისად, კიდევ უფრო ბევრი კითხვები ჩნდება ამ ფაქტთან დაკავშირებით, რა კონკრეტულად რა დოკუმენტებზე ჰქონდა წვდომა. გასაგებია, რომ შესაძლოა ეს საიდუმლო ინფორმაცია არ ყოფილიყო, თუმცა კიდევ რა ბევრი დოკუმენტი არსებობს თავდაცვის უწყებაში, რაც შესაძლოა იყოს კრემლისთვის ძალიან მნიშვნელოვანი. ასევე, რა ოფიციალურ მოლაპარაკებებში იღებდა მონაწილეობას დავით ხიდაშელი. მოკლედ, კითხვები კითხვებად რჩება, თუმცა კონკრეტული პასუხები ჯერჯერობით არ არსებობს. მადლობთ, თათია, ეს თათია წოწონავა იყო. ქართული ოცნება კი პრეზიდენტის ვეტოს დასაძლევად ემზადება. პარლამენტის დღევანდელ სხდომაზევე კენჭისუკლიან ზურაბიშვილის მოტივირებულ შენიშვნებს, რომელიც პრეზიდენტმა საარჩევნო კოდექსში შესატან ცვლილებებს დაადო. ოცნება აცხადებს, რომ ვეტოს უპრობლემოდ დაძლევს და რომ მოტივირებულ შენიშვნებს ის არ ეთანხმება. საპრეზიდენტო ვეტო კი ზურაბიშვილმა იმ პაკეტის დასაბლოკად გამოიყენა, რომელიც ქართულ ოცნებას ცესკოს ერთპარტიულად დაკომპლექტების საშუალებას აძლევს. ნინო სამყურაშვილი გვეტყვის მეც აღნიშნულ თემაზე. ნინო, რა მოლოდინია საპარლამენტო პარტიებში? და დავიწყოთ ქართული ოცნებით. დღეს მართველი პარტია პირდაპირ ამბობს, რომ საქართველოს პრეზიდენტის ვეტო, რიგით მეხუთე ვეტო იქნება დაძლეული და ამაში არანაირი პრობლემა არ არსებობს. დღეს განცხადება გააკეთა როგორც საქართველოს პრემიერ-მინისტრმა, ასევე პარლამენტის თავმჯდომარემ და ორივე მათგანი ამბობდა, რომ საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი იტყუება, როდესაც ამბობს იმას, რომ თითქოს ეს კანონპროექტი და ეს ცვლილებები, რომელიც მიიღო ქართულმა ოცნებამ, ეწინააღმდეგება ქვეყნის ევროპულ მომავალს, ან ეწინააღმდეგება იმას, რომ ვენეციის კომისიის რეკომენდაციები, რაც იყო გაწერილი, ამ ყველაფერთან დაკავშირებით არასწორად აქვს საქართველოს პრეზიდენტს გაგებული ის რეკომენდაციები, რომელიც ვენეციის კომისიამ დაწერა. სწორედ ამიტომ დღეს მართველი პარტია ისევ საუბრობს რაღაც გარკვეულ შეთქმულების თეორიაზე, რომ ოპოზიცია სურდა, რომ ეს პოსტი ოპოზიციონერ ჩაებარებინა და ამიტომ სწორედ მათ ყველაფერი გააკეთეს იმისათვის, რომ როგორც ქართული ოცნება ამტკიცებს, თითქოს გაეთავისუფლებინათ დღეს პოლიტიკური გავლენებისგან და სწორედ ამიტომ მათი მხრიდან ეს კანონპროექტი საბოლოო ჯამში მათ მიერ მიღებული ვერსია იქნება გატანილი და საქართველოს პრეზიდენტის ვეტო კი დაძლეული. სალომე ზურაბიშვილის და რადიკალური ოპოზიციის სხვა წარმომადგენლებს უნდათ, რომ ცესკო დარჩეს ჩიხში, რა თქმა უნდა, საპარლამენტო უმრავლესობას ვერ ერთად გამომდინარე ალტერნატივა ვეტოს დაძლევას ბუნებრივი არ აქვს. ჩვენ ვერ დავტოვებთ, რა თქმა უნდა, ცესკოს ჩიხურ მდგომარეობას. ეს არის აბსოლუტურად მიუღებელი იმისათვის, რომ შესრულდეს ევროკავშირის 9 პუნქტიდან 1 პუნქტი, რომელიც უკავშირდება საქართველოში თავისუფალი სამართლიანი გამართული არჩევნების ჩატარებას. აუცილებელია ამ ვეტოს დაძლევა. ამ ვეტოს დაძლევა ემსახურება ევროკავშირის 9 პუნქტიდან 1 შესრულებას. ეს არის გაცვლა, რომ შეუძლიათ საზოგადოებას ნაცარი შეაყარონ თვალში. გაარჩევა მოხდება საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობის სახელით. აი ეს არის, რასაც ქვია, სახელმწიფო და დემოკრატია. სხვა დანარჩენი არის ბელეტრისტიკა, რომელთაც უნდათ, რომ კიდევ ერთხელ შეიქმნას საბაბი არჩევნების შედეგების არაღიარებს. თქვენ აი აქ ვარ, დაიმახსოვრეთ დღევანდელი სიტყვები, 26 ოქტომბერს გამართება არჩევნები, 27 ოქტომბერს ნახავთ, რომ ზუსტად ამ საბაბს მოიტანენ არჩევნების არაღიარებისთვის.
Rătcea că băieții suplăbi s-au pornit pe opoziția ambasadorom amstrile, băbit cartul mauțne va mânca câtă istrom trienet chelșii cei grep centralul sarcinilor comisia, dragana centralul sarcinilor comisii stăuți domare de profesorul de europis, de asta chelabule bie ikne bie. Parlamentul stăuți domare spriden de scola feria opoziției tui saris kide verti daturi sa imisotrom cartul mauțne va trienet chelșii cei grep sa am centralul sarcinilor comisia sta amit gha controle trienet darcinilor. Cartul mauțne va se șinia trei chelșii suplăbi sta carguita. Amisatuis qualopris gakontrolebas apirebs, es aris dges is pozitsia, romelis akt khelisuflebis oponentebs. Otsneba agrzelebs sabotajs sakartvelos evropuli gzis da kartveli khalkhis nebis tsina agmdeg siaruls, imiton ro evrokavshirshi gatsavrianeba es araris garedan tsamosuli dakvata, es ari kartveli khalkhis dakvata sakartvelos khelisuflebis mimart. Dar odesat sakartvelos khelisufleba sakanonundeblo tsvrilebebis gzit arghvebs im recomandatsiebs, romelta shesruleba ar shesruleba gadaqvets eurointegratsiis bets tskhadia, ro khelisufleba amit upirispirdeba kartveli khalkhis nebas. Prezidentis veto iqo pasukhi kartveli otsnebis im inicierebul kanonproektze, romelits Venetsiis komisiis da eutodiris dasmnebs ar შესაბამება და რომელიც ევროკავშირის 9 რეკომენდაციის დათქმას არ ასრულებს. შესაბამისად, ოდესაც ბრალდება მოდის პრეზიდენტზე ექნება საკუთარი კანონპროექტი კარგად ნახონ და აქედან გამომდინარე დაკვირდება თუ რატომ იყო ან პრეზიდენტის კრიტიკული პოზიცია, ან ოპოზიციის, ან არასამთავრობო სექტორის, ან მათ შორის ვენეციის კომისიის. საკეთებ აზიანებს ევროინტეგრაციის პროცესს და მაინც აკეთებ. ამას ქვია მარტივად მამნებლობა. რატომ მამნებლობს ეს ოცნება? რატომ ცდილობს რა აბსოლუტურად ყველა სახელმწიფო ინსტიტუტი ეიდოს ჯიბეში და რატო ცდილობს იგივეს, რატო აკეთებს სესკოსთან დაკავშირებით. მარტივია ხალხო ამაზე პასუხი ძალაუფლების დაკარგვის შიში. ვეტოს დაცლებაც ამის დატესტურება იქნება შიში, რომ თუ სესკო არ იქნება სრულად ჩემს დაქვემდებარებაში და თუ არჩევნები ჩატარდება ისე როგორც საჭიროა, მე ძალაუფლებას დავკარგავ. ქართული ოცნების პოლიტსაბჭოს წევრი ფშალო პაპუაშვილი და ქართული ოცნება შეარჩევს თურმე მხოლოდ ერთპარტიულ და ცენტრალურ საარჩევნო კომისიის თავმჯდომარეს და წევრებს, ეს არ არის დემოკრატიისთვის წინ გადადგმული ნაბიჯი, ეს არის ერთპარტიული ავტოკრატია, ჩვეულებრივად ერთპარტიული ავტოკრატიის გაფორმება და კიდევ ერთხელ ვამბობ, მარტივი ფორმულა შემოგთავაზა ნატოს გენერალურ მდივანმა, რაც უფრო ახლოს ხარ ევროკავშირთან, უფრო ახლოს ხარ ნატოსთან, რაც უფრო ახლოს ხარ ნატოსთან, უფრო ახლოს ხარ ევროკავშირთან და ამ სიახლოვისთვის საჭირო არის ის რეფორმები, რასაც საქართველოს მოქალაქეები და საერთაშორისო საზოგადოება იწყებს. საქართველოს პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა რიგით მეხუთე ვეტო გამოიყენა და მან დაადო საარჩევნო კოდექსში შესატან ცვლილებებს ვეტო და თქვა, რომ ეს ყველაფერი ქვეყნის ევროინტეგრაციას, ქვეყნის ევროპულ მომავალს ეწინააღმდეგებოდა, ეწინააღმდეგებოდა იმ ცხრა დათქმას, რომელიც დღეს ევროკომისიის მხრიდან აქვს მიცემული საქართველოს და ქვეყანამ აუცილებლად უნდა შეასრულოს იმისათვის, რომ საქართველო ევროკავშირთან გადავიდეს უკვე მოლაპარაკებებზე და სალომე ზურაბიშვილის მთავარი არგუმენტები სწორედ ეს იყო, რომ ამ პროცესში აქტიურად ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის მისი პროფესიული წევრების შერჩევაში აქტიურად უნდა იყოს ჩართული ყველა მხარე ოპოზიციის და ხელისუფლების მხრიდანაც კონსენსუსის საფუძველზე და ასევე პრეზიდენტსაც ამ პროცესებში თავისი როლი არ უნდა დაეკარგოს. ქართული ოცნება კი ამ ყველაფერს არ ეთანხმება და ამბობენ იმას, რომ ეს ყველაფერი ეს უფლება მოსილება გადავა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის შალვა პაპუაშვილის ხელში. ირსამპურაშვილი გვერდებოდა პარლამენტიდან. თავად სალომე ზურაბიშვილი კი ქართულ ოცნებას ირონიით პასუხობს. ბედნიერი ვარ, რომ დაბადებული ვარ 18 მარტს და არა 5 მარტს, თორემ ვიღაცები კიდევ რაღაცას დამაბრალებდნენ. ამბობს პრეზიდენტი ინსტაგრამზე გამოქვეყნებულ ვიდეო მიმართვაში. მან ამ ფორმით მადლობა გადაიხადა დაბადების დღის მოცვისთვის და ქართული ოცნების მორი აბსურდს უპასუხა. Мы вот დღეს ძალიან ბედნიერი და ბედნიერი იმითაც, რომ ვარ დაბადებული 18 მარტს და არა 5 მარტს. Торе вигац вигацები კიდევ რაღაცას დამამხრალებდნენ. 2024 წელი მსოფლიოს დემოკრატიული ქვეყნების უმრავლესობისთვის მნიშვნელოვანი პოლიტიკური არჩევნების წელიწადია. მათ შორის საკვანძო არჩევნები ტარდება ამერიკის შეერთებულ შტატებში, კანადაში, გაერთიანებულ სამეფოში, გერმანიაში და კიდევ 40-ზე მეტ ქვეყანაში. შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა გუშინ ხაზგასმით თქვა, რომ მსოფლიო დემოკრატიის მთავარი გამოწვევა წლებამდელ საარჩევნო ციკლში სწორედ დეზინფორმაცია იქნება. ნიშანდობლივია ისიც, რომ საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭებისას ერთ-ერთი პირობა სწორედ ანტიდასალ
ხელშეკრულებულ და შესაბამისად ანტიდემოკრატიულ დეზინფორმაციასთან ბრძოლა განისაზღვრა. თუმცა ხშირ შემთხვევაში სწორედ ქართული ოცნების ხელისუფლება არის ხოლმე ამგვარი დეზინფორმაციის პირველ წყარო. ნინო გაზდელიანი მუშაობს ამ თემაზე. ნინო, უფრო კონკრეტულად, როგორია სახელმწიფო დეპარტამენტის გაფრთხილებები და როგორია ქართული პოლიტიკოსების მოლოდინები დეზინფორმაციასთან დაკავშირებით? მიშა, დეზინფორმაცია რჩება ერთ-ერთ მნიშვნელოვან გამოწვევად მიმდინარე წელს, ვინაიდან 2024 ყველასთვის უკვე ცნობილი არის, რომ გამორჩეული არის სწორედ იმითიც, რომ წელს ძალიან ბევრ ქვეყანაში ტარდება არჩევნები და სწორედ აქედან გამომდინარე კეთდება ყურადღება, არის გამახვილებული იმ მომდინარე საფრთხეებზე, რაც შესაძლოა დეზინფორმაციამ გამოიწვიოს და შესაბამისად შეერთებული შტატებიც არ გამორიცხავს, რომ ავტორიტარული რეჟიმებიდან მომდინარეობდეს ინტერესი და სურვილი, რომ დეზინფორმაცია გაერიონ და გავრცელონ და ჩაერიონ ამითი მათვის სამიზნე ქვეყნებში. ის კონკრეტულ ქვეყნებსაც კი ასახელებს, ეს არის ჩინეთი და რუსეთი, და ამბობს, რომ ყველაფერი უნდა გააკეთდეს და პირველ რიგში შეერთებული შტატები გააკეთებს ყველაფერს ამ ქვეყნებიდან მომდინარე დეზინფორმაციის წინააღმდეგ საბრძოლველად. მიმდინარე წელს მსოფლიო მოსახლეობის თითქმის ნახევარი არჩევნებში მიიღებს მონაწილეობას. მსოფლიო სხვადასხვა ქვეყანაში გამორჩეული საარჩევნო წელია, მაგრამ მოქალაქეები და კანდიდატების სიცრუის ნაკადს წააწყდებიან, რომელიც სერიოზულ საჯარო დებატებს ჩაახშობს. ჩვენი კონკურენტები და მოწინააღმდეგეები დეზინფორმაციის საშუალებით ჩვენს დემოკრატიებში არსებული ბზარების გამოყენებას და ჩვენი ინსტიტუციების დისკრედიტაციას ახდენენ. ციფრული ტექნოლოგია, სოციალური მედია და ახლა ხელოვნური ინტელექტი ცვლილებების ისედაც წარმოუდგენელ სტრაფტემს მკვეთრად აჩქარებს, მაგრამ ასევე ამ ამაჩქარებელმა დეზინფორმაციის ტალღები შექმნა, რომელიც პოლარიზაციას და დაბნეულობას აძლიერებს. დეზინფორმაცია რომ არის საფრთხე და გამოწვევა, ამაზე საუბრობენ ხელისუფლების ოპონენტებიც, თუმცა მათი შეფასებით ხშირ შემთხვევაში ამ დეზინფორმაციის გავრცელებას, როგორც ამბობენ, ხელისუფლება უწყობს ხელს, თავად ხელისუფლება და სხვა შორის არჩევნები და სამართლიანი და თავისუფალ არჩევნების ჩატარებაზე ყურადღება გაამახვილა ჩატარების მნიშვნელობაზე სტოლტენბერგმა, რომელიც ვიზიტით იმყოფებოდა საქართველოში, იგი კავკასიური ტურნეს ფარგლებში და როგორც ვიცით, შეხვდა როგორც პრემიერ-მინისტრს, ასევე საქართველოს პრეზიდენტს და სწორედ პრემიერთან ერთობლივი ბრიფინგზე გაამახვილა მას ყურადღება და ისაუბრა, რომ აუცილებელი არის ქვეყანაში ჩატარდეს სამართლიანი არჩევნები და გატარდეს ასევე დემოკრატიული გატარდეს რეფორმები უფრო მეტი დემოკრატიული განვითარებისათვის. მართველ გუნდში კი ამბობენ, რომ მნიშვნელოვანი იყო ეს ვიზიტი, თუმცა იქით აუბნებიან აგრეთად ნატო თან აქვს ესეთი შეთავაზება, რომ მან დაუსახოს გარკვეული გეგმები საქართველოს ხელისუფლებას, ისევე როგორც მაგალითად ევროკავშირმა შემდგომი გაწევრიანებისთვის. საპასუხო ვიზიტი არის მნიშვნელოვანი ხაზგასმა ჩვენი ურთიერთობების განსაკუთრებული ხასიათისა. ამავე დროს ჩვენ ესეც უნდა ვთქვათ, რომ საქართველო უკვე დიდი ხანია არის მზად იმისთვის, რომ გადავიდეთ შემდეგ ეტაპზე გაწევრიანების და ისევე როგორც ევროკავშირში, ნატომაც აიღოს მაგალითი ევროკავშირისგან და საქართველოს დაუსახოს რეალური გეგმა, რეალური მიზნები, რომელთაც ჩვენ გვეცოდინება, რომ ამ რაღაც მიზნებს თუ მივახცევთ, ამ შემთხვევაში იქნება გაწევრიანება. თვითონ გენერალური მდივნის ჩამოსვლა არის სერიოზული მხარდაჭერი გზავნილი, იცი წლების მანძილზე არ ჩამოსულა საქართველოში. შემდეგ მან ხაზი გაუსვა, სწორედ აქცენტი გააკეთა იმ საკითხებზე, რომელიც არის პრობლემატური. ეს არის დიპლომატიური ენა. იმან ისაუბრა არჩევნების სამართლიანი ჩატარებაზე, მართსაჯულების რეფორმაზე, რეფორმის აუცილებლობაზე და ასევე ისაუბრა სხვა ცვლილებებზე, რომელიც ჭირდება საქართველოს. ის რომ ხელისუფლება ამას არ ასრულებს, სწორედ ეს არის თავი დაბკოლება და მარტივად ვთქვა, ფორმულა მუშაობს, რაც უფრო ახლოს ვართ ევროკავშირთან, უფრო ახლოს ვართ ნატოსთან. თავისუფალი სამართლიანი არჩევნების ჩატარება არის დემოკრატიის ქვაკუთხედი და დეზინფორმაცია სწორედ ამ თავისუფალ არჩევნებს და საზოგადოების არჩევანს უქმნის საფრთხეს. ჩვენ არათუ ჩვენი მთავრობა უპირისპირდება კრამლის დეზინფორმაციას, არამედ თავად გახდა როპორი ამ დეზინფორმაციის და მე არ ფიქრობ, რომ ეს მოწოდება იქნას ადეკვატურად აღქმული ან ადეკვატურად შემუშავებული ქართული ოცნების პირობებში.
Dezinformația როგორც აფრთხე და ჰიბრიდული ომი რომლის როგორც რუსეთიდან მომდინარე ერთ-ერთი საფრთხე ამის შესახებ სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები საუბრობენ და არაერთი კვლევა არის ამ მიმართულებით მომზადებული, თუმცა მათი შეფასებით მიუხედავად იმისა რომ გარკვეულწილად ხელისუფლებას აქვს სტრატეგია თუ როგორ უნდა ებრძოლოს დეზინფორმაციას, ისინი ამბობენ რომ ეს პრაქტიკაში არ ხორციელდება და სტრატკომებიც დაკავებული არიან არათუ დეზინფორმაციის წინააღმდეგ საბრძოლოდ, არამედ ინფორმაციის ცდილობენ რეაგირება მოახდინონ და უარყონ ის ინფორმაცია, რომელსაც მაგალითად კრიტიკული მედიები ავრცელებენ და ესეთი გვერდები და სტრატკომები ძირითადად ხელისუფლების წარმომადგენლების პიარზე არიან გადასულები და შესაბამისად ხელისუფლება არ დგამს შესაბამის ნაბიჯებს იმისათვის, რომ აქტიურად და ეფექტურად ებრძოლოს დეზინფორმაციას. Ბალდობ ნინო, ეს ნინო გაზდელიანი იყო. Მეტროსადგურ ავლაბრის რეაბილიტაციის დასრულების თარიღი ისევ გადაიდო. Ამჯერად სამუშაოების დასრულების ბოლო ვადად 2024 წლის დეკემბერია განსაზღვრული. Ეს უკვე მესამე შემთხვევაა, როცა სადგურის ვესტიბულის სარეაბილიტაციო სამუშაოების ვადამ გადაიწია. 4.2 მილიონი ლარის ღირებულების ხელშეკრულება მშენებელ კომპანიასთან ჯერ კიდევ 2022 წლის დეკემბერშია გაფორმებული და წესით სამუშაოები 8 თვეში უნდა დასრულებულიყო. თუმცა 2 წლის შემდეგ პროცესი ისევ საწყის ეტაპზეა გაჩერებული. ჟანა აკოფაშვილი მუშაობს თემაზე. ჟანა, რა ახსნა აქვს თბილისის მერს და რამდენად დამაჯერებელია ეს არგუმენტები მისი ოპონენტებისთვის? Mișa, am dromde ucnobii aris concretului mizezi, da oficialului mizezi, risca mod sau la bris metros reabilitații se dastrule bis vada gadaizia, tumța mod se mulu baris, asa tirom vada aris șestrului, da au la bris metros reabilitația, orete s-o stau tot ce spolom de ver dastrul deba. Esa de suco rigit mesa mișam tola, de sa reabilitații se vada gadaizia, esita rigit documenta bis mihadit compania Bada Constructions, au la bris metros reabilitația, mindi და ეს 15 მარტამდე უნდა დაესრულებინა, თუმცა მოცემულობა არის ასეთი, რომ რეაბილიტაცია კიდევ 9 თვე ვერ დასრულდება. მეტროსადგური ავლაბარი ისევ ხარაჩოებში არის მოქცეული და ბაქანზე ჩასვლა მგზავრებს დროებით მოწყობილი შესასვლელიდან შეუძლიათ. ხელისუფლების ოპონენტები და კორუფციის მკვლევარები კიდევ ერთ გაჭიანურებულ პროექტსა და კორუფციულ გარიგებებზე საუბრობენ. Პასუხისმგებლობა ეკისრება რა თქმა უნდა კალაძეს, იმიტომ რომ მან დაიწყო ეს პროექტი და როგორც ყველა სხვა პროექტი, რომელიც მისი მერობის პერიოდში ვერც ერთი დროულად ვერ დაამთავრა, ისე არის მეტროსადგური ავლაბარი და ამასაც დროულად დამთავრებაზე აქვს ძალიან ბევრი პრობლემები. ხო, უკვე თითქმის მესამედ გადავადდა და კიდევ არ ვიცით ბოლოს როდის დასრულდება. ეს ყველაფერი არის იმის ბრალი, რომ არ გეგმავს ეს ადამიანი, არაკეთებს არაფერს ნორმალურად, არაკეთებს არც ერთ პროექტს სრულყოფილად და სისტემა აწყობილი აქვს თავის პიარზე. Bada Construction არის თბილისის სატრანსპორტო კომპანიის ფავორიტი კომპანია, რომელიც მუდმივად იგებს ტენდერებს, შემდეგ ვადებში არასრულებს. არის პრობლემა ხარისხი, არის სხვადასხვა ჩამორჩენა, თუმცა მაინც ამ კომპანიას უფორმებს ხელშეკრულებებს თბილისის მერია და თბილისის სატრანსპორტო კომპანია. რატომ? იმიტომ რომ ისინი არიან ქართული ოცნების შემომწირველები და ეს არის მათი საარჩევნო სქემა. ფულს შესწირავ ქართულ ოცნებას, ყველანაირი პასუხისმგებლობისგან ხარ თავისუფალი. Თბილისის სატრანსპორტო კომპანიამ, კომპანია Bada Constructions, პროექტის განხორციელება 4 მილიონ ლარად დაუკვეთა და პირველადი შეთანხმების მიხედვით აღნიშნული პროექტი 2022 წლის 15 ივლისამდე უნდა დასრულებულიყო. თბილისის მერიამ ოცნების შემომწირველ კომპანიას პროექტის განხორციელება ყოველგვარი ტენდერის გარეშე ჩააბარა. Ბალდობ ჟანა, ჟანა აკოფაშვილი საუბრობდა ავლაბრის მეტროს შეფერხებულ რეაბილიტაციაზე. Პუტინის მოწინააღმდეგე რუსი აქტივისტი მაქსიმ ივანცოვი საქართველოში უკვე მეორედ არ შემოუშვეს. მთავარ არხთან საუბარში აქტივისტი განმარტავს, რომ უარის მიზეზები მისთვის არავის უცნობებია. ივანცოვი რუსეთის საპრეზიდენტო არჩევნებში ოპოზიციონერი კანდიდატის ბორის ნაძეშდინისთვის ხელმოწერებს აგროვებდა. ამიტომ ფიქრობს, რომ საზღვრის კვეთაზე უარე ქართველმა მესაზღვრებმა სწორედ ამ მიზეზით უთხრეს. რუსი აქტივისტის თქმით, პუტინისა და ქართული ოცნების ინტერესები ერთმანეთს ემთხვევა და საქართველოს ხელისუფლება ანტიპუტინისტებს დევნის. ივანცოვი საქართველოში შემოსვლას ჯერ კიდევ თებერვალში ცდილობდა, თუმცა მაშინაც უკან გააბრუნეს და რუსეთში დეპორტაციით დაემუქნენ.
Я хотел узнать. Миндо да гамего рамизези таршемо мише сукве меоре сакартвелоши тумца ара михстес. Сакартвелоши омис моцина амдеге атобит руси цхоробс. Мат укве эшиният сакутари азрис гамохатвис. Асеве сакартвелодан гасвис, радган ициан ром ყოველგვარი ახსნა განმარტების гараше укан агар шемоушвен. Ар вици эс мититебеби московидан модис ту ара, маграм фактия ром путиниса да картвули оцнебис интересеби эмтхвева, радган винц ецина амдегеба путинис политикас да Utar Azers, Sakartveloshi, Khmama gamokhatavs, mas problemebi ekneba. Berlinis Bundestagshi sitqvit gamova, sadats moqvebi rusi aktivistebis problemebze. Aseve visaubreb chems shemtkhovazets da zogadat rogor eprobian Sakartveloshi antiputinistebs. Me kidev shevetsdebi Sakartveloshi chamoslas, radgan zalyan miqvars tkveni kveqana. Sakartvelo unda iqos kveqana, romlistvisats adamianis uflebebi faseulia. Sakartvelo rusul rejims ar unda danebdes. Alexei Navalny's მკვლელობის გამო ევროკავშირი რუსეთს დამატებით სანქციებს დაუწესებს. ევროკომისიის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებაში 30 ფიზიკური პირი მოხვდა, რომლებიც რუსეთის პროკურატურაში, ასევე სასჯელ აღსრულებისა და სასამართლო ხელისუფლებაში მუშაობენ და უშუალოდ იყვნენ პასუხისგებლნი ნავალნის დევნასა და სიკვდილზე. Ამავე შეხვედრაზე გადაწყდა, რომ ბრიუსელი უკრაინას დამატებით 5 მილიარდი დოლარის ოდენობის დახმარებას გამოუყოფს და ლიდერები ასევე შეთანხმდნენ იმასაც, რომ დაიწყება რუსეთის დასანქცირებული და გაყინული ფინანსური აქტივების კონფისკაცია.